Da kide verti temarut sats media adekvaturoba arunda dakargos laboratoria 1918 universitetis studentebi uplebadamtsvelebi martmaidebel mshobelta kavshiri da gazet asavol dasavalis redaktsia khmauri gazetis redaktsian da saprotesto aktsias moqva studentebi da uplebadamtsvelebi asavol dasavalis mier gamokveqnebul gldanis nomer merve saprobilis tanamshromelta srul sis gamokveqneba saprotestebnen amoitsani jalati გაზეთ ასავალ დასავალის სწორედ ამ სტატიას მოყვა სტუდენტთა საპროტესტო აქცია, რომლის დროსაც რედაქციის თანამშრომლებსა და სტუდენტებს შორის შელაპარაკება მოხდა. ასავალ დასავალს მხარდაჭერა მართლმადიდებელ მშობელთა კავშირმა გამოუცხადა. ბეკა, დაგმე მიშა. დაგმე მიშა. ძალიან საინტერესო. დაგმე მიშა, ბეკა. დაგმე, დაგმე. რო წეულია ეს ხელისუფალი, რომელიც ეს ბიჭებს აუპატიურებდა. წევლა არ არის ქრისტიანული, მამაო, ძალიან ხო. ბიჭო, მე რას მასალეთ ყველა და გეკითხები ბიჭო. გაზეთმა დღევანდელ ნომერში გლდანის ნომერ მერვე საპყრობილის თანამშრომელთა სრული სია, პირადი მონაცემები და მისამართები გამოაქვეყნა. ეს არის მოწოდება, ცალსახა მოწოდება ძალადობისკენ. გაზეთმა სპეციალურად დაბეჭდა ეს სიები იმ კონტექსში, რომ საზოგადოების ნაწილი აღშფოთებოდა ამ სიებით და ყველას მიმართ შესაძლებელია ყოფილიყო ძალადობის ფაქტები. ამაზე არიფიქრა ჟურნალისტმა, რომელმაც დაბეჭდა ეს სტატია. ეს პრობლემა არის, ეს არის აბსოლუტურად ჟურნალისტიკური ქარტიაში. მსგავსი რაღაც არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ჟურნალისტიკაში არ მოხდებოდა. გაზეთის რედაქციაში ამ სიის გამოქვეყნების მთავარ მიზეზად საპატიმროებში წამების პრევენციას ასახელებენ. მე ვფიქრობ, რომ წამების პრევენციაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ამ მასალამ, რამე თუ თანამშრომლებს წაართვა, ჯალა თანამშრომლებს წაართვა მომავალში წამების და ჯალათობის სურვილი. მერვე საპყრობილის თანამშრომელთა სრული მონაცემებისა და საცხოვრებელი მისამართების გამოქვეყნებას უფლებადამცველები ძალადობის პროვოცირებად აფასებენ. გამწარებულ ნაწამებ ადამიანს, რომელიც დღეს გარეთ არის, თუ კი ეუბნები მისამართს შენი მწამებლისა და ეუბნები, რომ ეს არის ის, ვინ შენ გაწამებდა, შეიძლება გამწარებული ადამიანი მივიდეს და მის ოჯახის წევრებს მიაყენოს ზიანი. ეს არის ამისგან არავინ არ არის დაზღვეული, ყველანი ადამიანები ვართ. უბრალოდ ამას არ უნდა უწყობდეს ხელს მედია. დანაშაულში მონაწილე პირთა იდენტიფიცირება წარმოადგენს სამართალდამცავ ორგანოთა პრეროგატივას. შესაბამისად, საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი კიდევ ერთხელ მიმართავს საგამოძიებო ორგანოებს, გაატარონ სწრაფი და ეფექტური ღონისძიებები წამებისა და არაადამიანური მოპყრობის თითოეულ ფაქტზე. ამავდროულად მოუწოდებს მედია საშუალებებს განსაკუთრებული სიფრთხილით მოეკიდონ ისეთი ინფორმაციის გავრცელებას, რამაც შესაძლოა საფრთხე შეუქმნას უდანაშაულო მოქალაქეებს. გაზეთში გამოქვეყნებულ სიას სასჯელ აღსრულების დეპარტამენტიც გამოეხმაურა. სამინისტროს განცხადებით, ასავალ დასავალის მიერ პერსონალური ინფორმაციის გამოქვეყნება დასჯა ქმედებას წარმოადგენს. ყველა შემთხვევა თავი შეიკავოს გასაჯაროებისგან, მსგავსი ინფორმაციის და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ინფორმაცია არანაირად არ არის კანონიერად გასული სასჯელ აღსრულების სისტემიდან. ეს არის კანონდარღვევით მოპოვებული მასალები და შესაბამისად ეს არის კანონის უხუში უგულებელყოფა. პროტესტის ნიშნად სტუდენტთა ნაწილმა გაზეთის ის ნომერი დაწვა, რომელშიც სიაა გამოქვეყნებული.